TV11 ფესტივალი რესტორაცია დივანი და ჩაის ქართული ბრენდი გურიელი წარმოგიდგენთ. დღეს მინდა გესაუბროთ ჟურნალისტების და ჟურნალისტური პროფესიის შესახებ და იმ დამოკიდებულების შესახებ, რომელიც ჟურნალისტების მიმართ არსებობს საზოგადოებაში, რომელიც ჩემი აზრით თვალს ადეკვატური არ არის. აი ამ საკითხის საილუსტრაციოდ პატარა ჰიპოთეტური ეპიზოდი მოვიფიქრე. წარმოიდგინეთ, ქუჩაში რაღაც ხდება, ხალხი შეიკრიბა, დიდი ჩოჩქოლია, ვერავინ ვერ ხვდება ზუსტად რა მოხდა. ამ დროს გამოჩნდა პოლიციელი, მას პატივისცემით ექცევიან, ყველა კითხვას პასუხობენ, ატარებენ, ვთქვათ, მოვლენის ეპიცენტრში. შემდეგ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ექიმი ვარ, მე შემიძლია დავეხმარო, მასაც ასეთივე პატივისცემით, ყურადღებით, ყველა ურთიერთობა, ყველა ატარებს. შემდეგ გამოჩნდა პატარა გოგონა დიდი მიკროფონით, რომელიც ძალიან ხეშად იქცევა, ყველას აღიზიანებს, მიკროფონს ეგრეთ წოდებულად ჩრის სახეში, კითხვებს სვამს, ცდილობს ცენტრისკენ გაიწვიოს. მის მიმართ დამეთანხმებით, რომ დამეკიდებულება ისეთივე არ იქნება, როგორც სხვა პირების მიმართ. ამ დროს ეს სამივე პროფესია საზოგადოებრივ ინტერესს ემსახურება და სამივე ცდილობს ამ დროს თავის მოვლენებს შეასრულოს. ექიმი იცავს ჯანმრთელობას, ჯანდაცვას, პოლიციელი მოგახსენება წესრიგს, ხოლო ჟურნალისტი იცავს ჩვენს უფლებას, ვიცოდეთ იმის შესახებ, რა ხდება ჩვენ გარშემო და ვიცოდეთ სწორედ რა მოხდა მოვლენათა ეპიცენტრში. მაგრამ არ ამგონია, რომ ეს ბოლომდე არის გაზიარებული. აქედან გამომდინარეობს ბევრი სამართლიანი და უსამართლო კრიტიკაც. უსამართლო კრიტიკასთან არ დავიწყებ, სამართლიანიდან დავიწყებ და ვაღიარებ, რომ პროფესიონალიზმის კუთხით კიდევ ბევრი პრობლემა აქვს ქართულ ჟურნალისტიკას, რომ ეთიკურობის კუთხით, რა თქმა უნდა, ოპერატიულობის ხარისხის იმდენად საინტერესო არ არის, რომ რამდენადაც მაგალითად ის წყაროები, რომლებსაც ინტერნეტში ვეძებთ, იმ ქვეყნებში, რომლებშიც ნამდვილად თავისუფალი ჟურნალისტიკა. ასეთ კრიტიკას მე ვპასუხობ შემდეგნაირად: თუ შეიძლება შეხედეთ ამ რუკას, დაინახავთ, რომ ჩვენ გარშემო დიდი ლურჯი ოკეანეა. ეს ლურჯი ოკეანე არის კონტროლირებადი მედიის არათავისუფალი ქვეყნები. არის ორი პატარა მბჟუტავი, ეს არის ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები ბალტიისპირეთის გარდა, რომელსაც მოგეხსენებათ, ცოტა სხვანაირი ისტორია ჰქონდა, თვალთ ისეთი, როგორც ჩვენ არა. და ორი მჟუტავი წერტილი არის საქართველო და მოლდოვა, რომელშიც ნახევრად თავისუფალი პრესა და მოსახლეობის პროცენტული მაჩვენებლით მხოლოდ 3%, ანუ ჩვენ და მოლდაველები ცხოვრობთ ესეთ პირობებში, ნახევრად თავისუფლების პირობებში. ყველა დანარჩენი კონტროლირებულ საინფორმაციო სივრცეში. პერიოდულად სხვა ქვეყნებიც ახერხებენ, რომ წინ გაიჭრან, მაგალითად სომხეთი, უკრაინა და შემდეგ რაღაც ძალა მათ უკან ექაჩება. ეს ისე მეტაფორულად, მაგრამ სად ვართ და რა კონტექსტში, ამის გააზრება აუცილებლად მნიშვნელოვანია მაშინ, როდესაც თავისუფალ ჟურნალისტიკაზე და ხარისხიანზე ვსაუბრობთ. არსებობს, რა თქმა უნდა, უსამართლო კრიტიკაც. უსამართლო კრიტიკის ერთ-ერთი ილუსტრაცია, რომ მე ტელევიზორს არ ვუყურებ, ტელევიზორიდან მარტო ნეგატივი მოდის. რატომ საუბრობენ ნეგატიურ მოვლენებზე ჟურნალისტები? იმიტომ, რომ ჟურნალისტიკა ეს სხვა არაფერია, თუ არ ნეგატიური მოვლენების, ნეგატიური ფაქტების, საფრთხეების, კორუფციის, დარღვევების გამოძიება. და ამას ჟურნალისტები ჩვენივე ინტერესებიდან გამომდინარე ვაკეთებთ, იმიტომ რომ თუ არ ვიცით პრობლემის შესახებ, რა თქმა უნდა, მისი გამოსწორება ძალიან რთულია. მეორე კრიტიკა, ამის საილუსტრაციოდ კიდე ერთ ეპიზოდს მოვიყვან. ჩემი ამერიკელი ჟურნალისტი მეუბნება, რომ ეს მარტო თქვენთან არ არის, მთელ მსოფლიოში არესმით ჟურნალისტიკა და ნეგატივი რა კავშირში ერთმანეთანო. მეო პატარა გაზეთის რედაქტორი ვიყავიო და ჩემ წინო პატარა აუზი იყო, მშვენიერი ქალაქის აუზი, უამრავი ხალხი მოდიოდა, ძალიან ერთობოდნენ და ერთადერთხელ გავაშუქეთ, როდესაც ამ აუზში ადამიანი დაიხჩო. და ეს იმიტომ, რომ მხოლოდ ესეთი ექსტრაორდინალური მოვლენა ექცევა ჟურნალისტის ყურადღების ცენტრში. ესეთი გამოთქმაც არსებობს, სტუდენტებს ძალიან მოსწონთ. ძაღლმა თუ კაცს უკბინა, ეს ამბავი არ არის ჟურნალისტიკის პერსპექტივიდან, მაგრამ თუ კაცმა ძაღლს, ეს იცით ხო?
ეს უკვე ნამდვილად ამბავია. Და კიდე არსებობს წარმოდგენა, რომ დროება შეიცვალა, რომ ჩვენ ინტერნეტის და ნუ განუსაზღვრელი ინფორმაციული შესაძლებლობების ეპოქაში ვცხოვრობთ და შესაბამისად ჟურნალისტიკამ თავის ფუნქცია დაკარგა და ის რომ ძალიან ბევრი განათლებული მეგობრისგან მომისმენია, რომ მე ტელევიზორს, რადიოს და ესეთ რაღაცებს არა, მე ყველაფერს სოციალურ ქსელებიდან ვიგებ ან ინტერნეტიდან. Და წარმოდგენა არის, რომ სოციალურ ქსელებში გაგებული ამბავი რაღაცნაირად არ უკავშირდება ჟურნალისტიკას. თუმცა, კვლევები ადასტურებს, რომ მართალია სამოქალაქო ჟურნალისტიკას ძალიან დიდი ბიძგი მისცა ძალიანად, თქვათ, ინფორმაციის მიღების წესის ცვლილებას, მაგრამ რეალურად მონოპოლია ინფორმაციის დამუშავებაზე. ანუ მაგალითად თუნდაც მოქალაქე ჟურნალისტის მიერ აღმოჩენილ ფაქტის გადამოწმებაზე, მის შევსებაზე კონტექსტურად, მის დაკავშირებაზე სხვა მსგავს ფაქტებთან, რაღაცა ტრენდების, ტენდენციების გამოკვეთაზე, აი ამის მონოპოლია ისევ პროფესიონალ ჟურნალისტებს აქვთ და ამას და მათ მიერ მოპოვებული და შეიძლება მოპოვებული არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამუშავებული ამბავი არის ის, რომელიც მერე შემდეგ ჩვენთან სოციალური ქსელებით ან თქვა სხვა საშუალებებით აღწევს ინტერნეტში, ამას ეძახიან მედიათა შორის დღის წესრიგის დადგენას, რომელსაც ისევ პროფესიონალი ჟურნალისტები აკეთებენ. ეს დასაბუთებულია კვლევებში. გახსოვთ, შევადარე ჟურნალისტები ექიმებს და პოლიციელებს. ეს, ისე იგი, იურიდიული პროფესია, საექიმო და ჟურნალისტური არის ერთ-ერთი ყველაზე მკაცრად რეგულირებადი პროფესიები და უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ თქვა ექიმს და იურისტს ლიცენზია მოეთხოვება, ჟურნალისტს კი ჩვენივე ინტერესებიდან გამომდინარე ლიცენზიას არ თხოვენ ძალიან იშვიათ შემთხვევაში. ანუ რისი თქმა მინდა, არსებობს ძალიან მკაცრად გაწერილი სტანდარტები, რომელიც ეს კი, ნუ პირველი რომ ტყუილი არ უნდა თქვა და ფაქტი არ უნდა მოიგონო, ეს ალბათ არის სტანდარტი ნომერი 1. ეხლა ოღონდაც რამდენად სრულდება, არა თქვა ეს არის თქვენი თვითრეგულირებიდან გამომდინა, იმიტომ რომ ჟურნალისტების კონტროლის დედმეტი ინსტრუმენტი არავის არ გაუჩნდეს, ამ ეს პროფესია ეფუძნება თვით რეგულირებას. ყველა საინფორმაციო საშუალებას მოეთხოვება, მაგალითად მაუწყებლობას, მაგალითად კანონითაც, რომ ქონდეს ეთიკის კოდექსი და რაც შეეხება ამ ეთიკის კოდექსის შესრულებას, არსებობს ეთიკის კარტია, საქართველოს ეთიკის კარტია, რომელიც ამ ბოლო დროს ძალიან გააქტიურდა და ის არის ისეთივე ფუნქციას ასრულებს, მაგალითად როგორც სხვა ქვეყნებში მედიის საბჭოები, ეთიკის საბჭოები, რომელშიც შემოდის განცხადება, ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერი სიუჟეტი თუ თქვათ სტატია გააპროტესტოს ამ საბჭოში და საბჭოს აქვს, ესე იგი, ამ თემებზე ფაქტიურად განაჩენის გამოტანის ან რაღაც დასკვნის გამოტანის უფლება, რომელიც სავალდებულოა მისი წევრი მედია საშუალებებისთვის. ანუ მედია საშუალებებს დაეთანხმოს, რომ შეცდომა დაუშვა და შემდეგ დაწეროს ეს ქოთან აჩვენოს ეთერში. ეს მექანიზმი შეიქმნა, რომელიც ნელ-ნელა ვითარდება და სხვათა შორის გამოსავალია და რა თქმა უნდა არსებობს სასამართლო, რომელშიც პირს განსაკუთრებით თუ ის საჯარო პირი არა, იმიტომ რომ საჯარო პირს მოგეხსენებათ, უფრო მეტი თმენის მოთხოვნა აქვთ, ჩვეულებრივ შეუძლია გაასაბსოს, გაასაჩუროს ის, რაც თქვა ტყუილი მოისმინა თავისი ან სხვისი მიმართ სხვათა შორის. როგორ შეიძლება დამოკიდებულება შეიცვალოს ჟურნალისტების მიმართ? ჟურნალისტების მიმართ დამოკიდებულება ბევრ სხვა ქვეყანაში შეიძლება სრულიად სხვაგვარი იყოს. ეს არის თავისუფალი პრესის ქვეყნები, რომლებშიც ჟურნალისტები ძალიან დაფასებული, ინტელექტუალური, დახვეწილი ადამიანები არიან. მე არ ვამბობ, რომ ეს ჩვენთან არ არის. უბრალოდ ჩვენთან არსებობს ეს პატარა გოგონას დიდი მიკროფონით უხეშის გაუნათლებელი სტერეოტიპი, რომელსაც რატომღაც მივაწებებთ მთელ, ესე იგი, საინფორმაციო მედიას, შემისწორეთ თუ ესე არ არის. როგორ შეიძლება თქვა, რა შეიძლება ამ კუთხით შეიცვალოს? 12 წლის წინ, ან 20 წელი ამ საქმეში, მაგრამ 12 წლის წინ გავაკეთეთ ჯიპას ჟურნალისტიკის სკოლა. და მაშინ გვეგონა, რომ აი ესეთი დამოკიდებულება შეიცვლება მაშინ, როდესაც პროფესიონალიზმი ამაღლდება მედიაში. მართლაც ესე იგი, სკოლა ფუნქციონირებს, ბევრი წარმატებული კურსდამთავრებული ყავს, მაგრამ ძალიან შეიცვალა ხარისხი მართლაც ჟურნალისტიკის. მახსოვს, ერთხელ კურსდამთავრებული მოვიდა ახალ სტუდენტებთან შესახვედრად და თქვა, რომ პირდაპირ ჩვენ და გუგლის გასახედგად გამოაცხა და ამ ჟურნალისტიკას, სადაც აქ გასწავლიან, სინამდვილეში ესეთი არ არსებობსო. და მოყვა ესეთი ეპიზოდი, როგორ დაავალა ტელევიზიამ
ფარული კამერით ჩაწერა ტრაფიკინგის მსხვერპლის, რომელსაც ანონიმურობას დაპირდა. Და შემდეგ როგორ გაუშვეს ეს მეორე დღეს ეთერში და როგორი რეაქცია ჰქონდა ამ, ესე იგი, საწყალ ადამიანს, რომლის შესახებ მთელმა მსოფლიომ, მთელმა ქვეყანამ გაიგო, როგორც მინიმუმ. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მდგომარეობა შეიცვალა, მაგრამ ვერ გეტყვით, რომ დამოკიდებულება ვერ შეიცვალა ჟურნალისტების მიმართ და ეს არ არის მარტო ჩემი, ესე იგი, სუბიექტური წარმოდგენა, მართლაც იყო პერიოდი საქართველოში, როდესაც ჟურნალისტები და საინფორმაციო მედია, როგორც ინსტიტუცია, ძალიან მაღლა იყო. ერთი პერიოდი ეკლესიასთან იყო გათანაბრებული მისდამი ნდობის კუთხით. ეხლა ეს ესე არ არის ნდობა ჟურნალისტების მიმართ, ყველა რეიტინგით ბევრად უფრო გაუარესებულია და ეს მდგომარეობა შეიცვალა. მაშ რა არის გამოსავალი? შეიძლება პრესის გაძლიერება ისევ და ისევ, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება, მაგრამ ისევ დამოკიდებულება არ იცვლება. და მე მხოლოდ, რა ვიცი, ალბათ ის შემიძლია ვთქვა, რომ ზუსტი რეცეპტი ან ზუსტი პასუხი ამაზე, ვთქვათ, როგორ შეიძლება ჩვენთან განვავითაროთ თავისუფალი ჟურნალისტიკა, თავისუფალი პრესა, იმიტომ რომ მარტო ცალმხრივად პრესა თუ არ იქნა მისი თამაშის წესების გაზიარება და მხარდაჭერა, მარტო თავისთავად ცალმხრივად ამას ვერ მოახერხებს. თუნდაც ის, რომ არ მოგწონს, როდესაც არაინფორმირებულ და ასე იგი გაუგებარ კითხვებს სვამენ, მაგალითად მიდიან ღონისძიებაზე და კითხულობენ, მომიყევი ერთი აქ რა მოხდა და ეს ხშირად გამიგია ხოლმე, თუ არ არის ინფორმაციის მიწოდების სისტემა, თუ არ არის ინფორმაცია ღია საქართველოში, თუ მათ კითხვებს ისევე არ უპასუხებს მოსამზადებელ პერიოდში, როგორც არ უპასუხებენ ამ კონკრეტულ ღონისძიებას, ეს ადამიანი თავისუფლ და ხარისხიანად მომზადებას ამ საქმისთვის და კითხვის დასმისთვის ვერ მოახერხებს და ეს კითხვაც არ იქნება ძალიან ძალიან პროფესიული. და რატომ მოგახსენეთ, რომ რეცეპტი არ ასევით? იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში, ისევ დაუბრუნდები ამ რუკას, რეალურად თავისუფალი ჟურნალისტიკის ჩამოყალიბების პრეცედენტი არ არსებობს. ეს მიმდინარე ექსპერიმენტია ჯერაც, ესე იგი, როგორც გითხარით, ქვეყნები ცოტა განთავისუფლდებიან, მერე ისევ უკან ბრუნდებიან. და უბრალოდ ის შემიძლია ვთქვა, რომ ამაზე ალბათ უბრალოდ უნდა ვიფიქროთ, გავიაზროთ, იმიტომ რომ არაფერი არ იცვლება, თუ არ არის ისევ და ისევ ამის შესახებ ინფორმაცია, რომ რაღაცა ესეთი კონკრეტული პრობლემა მაინც მიმაჩნია, რომ არსებობს. დიდი მადლობა.